უკრაინაში ქართული რეფორმები იწყება. პირველი ასეთი პროექტი, რომელიც ქართველმა და უკრაინელმა ექსპერტებმა ერთობლივად მოამზადეს, ელექტრონული შესყიდვების სფეროს ეხება. უკრაინის მთავრობამ, ბიზნეს სექტორმა და არასამთავრობო ორგანიზაციებმა შესაბამის შეთანხმებას ხელი უკვე მოაწერეს. მთავრობის, არასამთავრობო სექტორის და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებმა ხელი მოაწერეს შეთანხმებას, რითაც დამტკიცდა კონცეფცია, რომელიც მოამზადა ქართველმა ექსპერტთა ჯგუფმა ელექტრონული შესყიდვებისთვის. ეს რას ნიშნავს, რომ ეს არის სისტემა, რომელიც არის ახალი თაობა იმ რეფორმის, რომელიც ჩვენ გავახორციელებთ საქართველოში. ეს დაზოგავს $10 მილიონ ყოველდღიურად უკრაინის ბიუჯეტიდან. ქართველი ექსპერტები ეს ის ადამიანები არიან, ვინც სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს საქართველოში რეალური რეფორმები განახორციელეს. ისინი უკვე 6 თვეა ჩვენთან ერთად უხელფასოდ მუშაობენ და გვეხმარებიან უკრაინაში მიმდინარე რეფორმების რეალიზებაში. ერთ-ერთი ასეთი რეფორმა გამჭვირვალე სახელმწიფოს შესყიდვების დანერგვაა, რადგან ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული და პრობლემური სფერო. ჩვენ გავიზიარეთ საქართველოს გამოცდილება. ამ თემაზე გქონდა ხანგრძლივი დისკუსია. განვიხილეთ უამრავი ვარიანტი და დიდი დრო დაუთმეთ კამაც. თუმცა საბოლოო ჯამში მივახციეთ შედეგს და მივაკვლიეთ დაბალანსებულ გადაწყვეტილებას, რომელსაც ახლა რეალიზება სჭირდება.